ხალხო მოვდივარ კი არა და მოვედი აი დავკეტო და მაცადეთ თორე არ დაგვაცდიან იმას რა ქვია იქ შარვალია ავიღებ იმეს თვალში მოხდება ცუდია მინდი იყო გუშინ წინ ანაწმინდა მაგრამ მესტი და მაგიტომ სახში გავაშრე რაღაცეები ის რაც გაინტერესებთ მაგრამ მაინც გეუბნებით დაიცადეთ დავჯდე დავსკამდე ყველაფერი თავზე მაყრია სად რა არის და დედა რა კარგია დაჯდომა დედა რა კარგია რომ დავჭექი ხალხება დედა ბობა და ძეძაც არ მესოდა სულ გავიდაადღე ყველაფერი თავზე მაყრია რატომ და რა ვიცი არ ვიცი რატო ვერა ვარ ხასიათზე გამარჯობა ხო გითხარით ხალხო გამარჯობა კაი გამარჯობა თქვენ ეს ანევის კრემია ეს წარბის ფანქარია ეს დეზოდორია რომელსაც ძალიან მივეჩვიე და ძალიან მომწონს და ეხლა გუშინ ეს სახის გასაწმენდია ახალი ვიყიდე რაღაცა მქონდა რაღაცა მცენარეული და არ მომწონდა და არ კი მგონია ამაზეც ძალიან გავგიჟდე საერთოდ სახის ეს ტონიკები თუ სახის გამწვევი რაღაცეები რაც არის არ მომწონს არც ერთი რაც კი მქონია და რავი რომელივე აი მოკლედ ყველაზე კაი არის მჭადის თქვილი ხო თქვი ეს კიდე დილას დავაძრე იმებს ვარდებს სასაფლაოზე ვიყავი და ეხლა არ მოვედი მანამდე 1.5 საათია ჩამომაგდო მანქანიდან და ესა ჯიბეში ჩავიდებ მოდი იცით რატო ვიდე ერთ ჯიბეში წვრილი ისინია და ესენი რომ დაიფანტოს და ესა ვეღარ გადავყრი მერე დაიცადე ეხლა ჯიბეში 4 ევრო მაქვს და მე მგონი იმასაც გადავყრი აჰა ეს აქ დავუთ ეხლა ეს ჩემი ყვავილებია მიმოზა ეს ბუკეტი ესენი მე ჩაულაგე რო გავალამაზე ეს არის ესა 8 მარტს ჩემაქმა 8 მარტს ვიყავი ძალიან ცუდ ხასიათზე ვერ წავედით სასაფლაოზე ვერ წავედი დედაჩემის დაბადების დღე იყო და ვერ წავედი იმიტომ რომ 2 დღე 2 ღამე იწვიმა და ისეთი იქნებაო რომ ისიც იყო რა წარწერა რომ ის არის იტბორება ხოლმე ძალიან თან მიწა არის თიხა რაღაცნაირი და არაღირდა და ვერ წავედით მერე კიდე კვირა მოვიდა და ინოჩენტეს ამბავი დაემართა ნუ რაღაცა ჩეპე და ვერ წავედით და რაღაცა მაწყინა თუ რაღაცა ვირუსი ქონდა მოკლედ დიდი კი არაფერი ხო და იმის თქმა მინდა რომ აი ეს დღე მოვიდა და ეხლა მერე ექიმთან მოკლედ ხო და დღე დილას წავედით 2 ღამეა დედაჩემის სიზმარში მეძახის აი ხმამაღლა ვერავ ხედავ მაგრამ მეძახის სახეს ნუ ეხლა რა ვიცი ეხლა სიზმრებს ახსნა მოუძებნეს ვერ მოუძებნეს ზოგმა თქვა მოუძებ ზოგმა ქვეცნობიერია თუ ზეცნობიერია არ ვიცი მე ეგრე დამესიზმრა და უბრალოდ გეუბნებით ხო და წავედით მივხედეთ წავიღეს უნაყიდი მქონდა ისინი ხო ყვავილები ყველაფერი გავალამაზეთ გავასუფთავეთ გადავრეცხეთ გადმორეცხეთ მოკლედ მარმარილო რომელიც დგა მარმარილო ის კი კარგად არის მაგრამ რომელიც ის არის და ჰორიზონტალურად არის ეთყობა რომ წვიმდა მერე ნესტია ხო აქ ძალიან და დალაქავდა რა ის დალაქავებულია კი იმას ვქენით ხეხეთ და იმას ვქენი მაგრამ ვერავინ არ ვიცი თუ რამით გასუფთავდება ვერ გეტყვით თუ არა და რავი გამოცვლის ალბათ თქვენ ხო და ხალხებო მოვედი არა მაქვს ნერვები არა მაქვს გული ბევრი პრობლემები გვაქვს და მაქვს და ეხლა ამას რატო არ გაიხდიო იმასაც მეტყვით და მართალი ხართ რავი რატო არ გავიხდი ცხელა თბილა კარგი ამიდია მეორე სეზონი დაიწყო და აი ეს ქალი რო ვარ და თავი მომწონს არ მიმიბია და არც მაგის თავი არ მაქვს და ნერვი არც სურათი არ ჩამოგვიკიდია არაფრის თავი და ნერვი არა გვაქვს ეს შევკარი იმიტომ რომ მიფრიალებდა ხო და ეხლა მოვედი საერთოდ მინდოდა მოსვლა დილას კი ლელამაც ეხლა იტყვით ლელამ თუ არ გითხრა ისე არ მოხვალო არა მაგიტო არა ლელამაც მითხრა მაგრამ მე ვაპირებდი მოსვლას ეს დღეები ყოველ დღე მინდა რომ მოვიდე უბრალოდ მე მინდა რომ მოვიდე რაღაცაზე ვისაუბროთ რაღაცა სხვა თემები მინდოდა რა და
ეხლა ნერვები მაქვს ძალიან აშლილი და იმაზე მინდა მოგიყვეთ, ეხლა მოგიყვებით ერთამ. არ დავასახელებ სახელებს რამეს იმას, იმიტომ რომ არა მაქვს არც ნება და არც ლამაზი, მაგრამ ფაქტს მოგიყვებით, რომელიც ამჟამად მეხი. და მირეკა დეიდა ჩემა დეიდაშვილმა დამირეკა, თავიდან დავწყებ. მოკლედ როგორც არის, ჩემა დეიდაშვილმა დამირეკა, ნანაო საქართველოში დედაჩემთან დარეკესო, ანუ დეიდაჩემთან და რაღაცა უთხრესო, რომ რაღაცაო იმისი ოპერაციის ფულიო ჩაირიცხაო შენიდის ანგარიშზეო და ხელი მოგვიწერეო, რომ გამოვიტანო ეგ ფულიო, ვიღაცაო წარედგინა ესა და ესა ვარ. დეიდაჩემა კარგად ვერ გაიგო, უთხრა მე არაფერზე ხელს არ მოგიწერო, ჩემ დასო შვილები ყავსო და ნუ ვიფიქრე, რომ ეხა ეგ სისულელია, მეთქი ჩემ დროსაც დაურეკე. მე ვთქვი სისულელია, იმიტომ რომ დედაჩემს არანაირი განაცხადი არ გავუკეთებია, არაფერი, არც ოპერაციაზე და არაფერს. ამასობაში სანამ მე ვთქვი, რომ სისულელია და რამე ტრუფაა და რამე არის, ხო და დეიდაჩემს მიუწია ჩემი ტელეფონის ნომერი იმათთვის, რომ თუ რამე არისო და ისაო შვილს დაუკავშირდით. მირეკას გოგო, ახალგაზრდა რავი გოგო და მეუბნება, რომ ისაო თქვენთანო დაკავშირება მინდაო და ისაო საუბარი ხდება, მე უკვე ცოტა საქმის კურსში ვიყავი და თურმე აღმოჩნდა, რომ ოპერაციის ფული კი არ დაინი, დეიდაჩემა ვერ გაიგო მოკლედ და ვიღაცამ ადამიანმა ვიღაცის ოპერაციის ფული, მოკლედ რა მნიშვნელობა აქვს ის ფული იყო, თავარი ის არის, რომ შემთხვევით ადამიანი რიცხავდა სადღაცა ფულს და შემთხვევით ჩარიცხა დედაჩემის ანგარიშზე. მისმენთ კარგად. დედაჩემის ანგარიშზე ჩარიცხეს ფული და ეხლა არიციან ის ფული ან როგორ გამოიტანონ, იმიტომ რომ ბანკი ეუბნებათ, რომ ჩვენ უკავშირდებით ანგარიშის მეპატრონეს და ვერ უკავშირდებით. მეოთხარი რანაირად დაუკავშირდებიან, ცოტა ძნელი ამბავია, საიქიორი დაკავშირება ვერ დაუკავშირდებიან მეთქი. თურმე დედაჩემს ანგარიში ფეხზე დგომი ანგარიში თუ როგორ ვთქვა, იტალიურიდან ვთარგმნი და საქართველოს ასაცილო გამოდის, მოკლედ მოქმედი ანგარიში ქონია TBC ბანკში, Liberty ბანკში, დედაჩემი ირიცხება როგორც ცოცხალი და თურმე არჩევნებზე ცხბას აძლევს. ნუ ეს არავის არ გვიკვირს, იმიტომ რომ ვიცით რომ ეგრე. ხო და ფაქტი ის არის, რომ ეხლა რატო გიყვებით მე თქვენ ამბავად. ნერვები მაქვს ძალიან გაწეული. მე იმდენი პრობლემები მაქვს. მე თვითონ იმდენი რამე მაქვს ეხლა მოსაგვარებელი და ისეთ იმაში ვარ ნერვებზე. იმდენად დიდ ძალისხმევად მიჯდება ჩემი თავის შენარჩუნება, ჩემი ანალიზები მოვიდა, ყველაფერი არეული მაქვს ხალხო, ყველაფერი ცვლილებები, თეთრი ბურთულები, წითელი ბურთულები, მოგლობი დაბალი. მოკლედ დედამოთ ნატირები ერთი სიტყვით და ორი პასუხით. არ ვაქცევ ყურადღებას. იქ ჩემი ქმარი არ არის ცოტა კარგად, არ ვაქცევ ყურადღებას. იქ მე არ ვაქცევ, ბევრ რამეს არ ვაქცევ ყურადღებას. იქითა ვარ წასასვლელი აქ ვცდილობ, რომ გარდა იმისა, რომ მე უნდა ვიყო მაგრად და მხიარულად და არ დავეცე, ჩემი ქმარიც ხო უნდა წამოვწიო, არა? ხო იცით თქვენ მამაკაცების ამბავი? ხო და მოკლედ ეს მირეკავს. მე ვთხარი, რომ ხო და ეხლა დახმარება მჭირდებაო თქვენიო, რომ ეს მოკლედ რომ ვიღაცამ რომ ჩაურიცხა, შეიძლება იმ ვიღაცამ სულ გითხრას, რომ ჩემი ერთ ფული და არ დაგიბრუნებ უკან. ყველაფერი ხდება ეხლა. მე ვთხარი გენაცვალე, კარგო ადამიანო, გოგონა, მე არანაირი პრეტენზია არ მაქვს. მე ფული დედაჩემის ანგარიშზე რა ფული იდო, როგორ იდო, არაფერი არ ვიცი, რაღაცა მახსოვს ერთხელ რომ TBC ბანკმა რაღაცა სესხი ჩაურიცხა 300 ლარი, მაგრამ დედაჩემს ხელი არ ოხლია, მე 50 ლარი ვიღაცა სადღაც ჩაურიცხეს, დედაჩემს ხელი არ დაუდია. არ ვიცი მე ვთხარი, ის ვიცი რომ განვადება ქონდა, მე როგორც კანონმორჩილი ადამიანი და არანაირი პრობლემები არსად არ მინდა. განვადება ქონდა ტელევიზორისა, კანონიერად გადავაგზავნე, როგორც კი დაიღუპა იმ კვირაშივე დეიდაჩემთან გავგზავნე გარდაცვალების ცნობა. ეს გარდაცვალების ცნობა დეიდაჩემმა მაშინვე მიიტანა ბანკში და განაცხადა, რომ ეს ადამიანი დაიღუპა. კიო, ამ გოგომ მითხრა, დახურულიაო, ეგ განვადებაო დახურულიაო და განვადება თუ დახურეს იმის გამო, რომ ადამიანი გარდაიცვალა. ანგარიში რატო დატოვეს ღიად? ბანკმა რატო დატოვა ანგარიში ღიად? როდესაც ხელში ქონდათ ნათარგმნი დამოწმებული ცნობა, რომ ადამიანი აღარ არის. კაი, არ არის ჩემი საქმე. თაშქვა იხალო.
ხო და გავაგრძელოთ. მე უთხარი, მე რითი დაგეხმარ? მე შემიძლია მოგაწოდო რაღაც იქნება ქსეროქსით, ამით, იმით, ვოცალა გარდაცვალების ცნობას მოგაწოდებ, რომ წარადგინო ბანკში და დაამტკიცო, რომ ეს ადამიანი 7 წელია რაც გარდაიცვალა და არ არსებობს. კაიო, მითხრაბა გავარკვევო, მე ადვოკატთან ამას იმასო, კაი, გუშინ თუ გუშინ წინ, არ მახსოვს, გუშინ წინ მიკავშირდება თუ გუშინ. არ მახსოვს რა. არ მახსოვს ხალხო, თავი მაქვს იმდენი რამით ამაქვს თავი სავსე ამ დღის ითი საათზე იქ უნდა წავიდეთ, ხვალე დილით ადრე უნდა წავიდეთ ინოჩენტემ ერთის სანოლიძინო ჩაბაროს. მერე იქიდან უნდა წავიდეთ ინოჩენტეს კარდიოლოგის ცნობა და ის კარდიოგრამა გვჭირდება. მერე 24-ში უნდა წავიდეთ ინოჩენტეს ჩიყვის ის ანალიზი აქვს და ის აქ გასაკეთებელი იქ უნდა წავიდეთ. მერე 28-ში. მოკლედ ისე მაქვს თავი სავსე რომ ეხა ვიღაცამ სადღაცა ძალიან მიდის პიაჩე, ძალიანავ წუხვარ. კიდე ვიმეორებ დახმარებით, თუ რამე შემიძლია ისე რომ მე არ დავზიანდე და არაფერი არ მოხდეს, დავეხმარები ადამიანს. რაზეა საუბარი. ხო და დამირეკა გუშინ წინ კიდე ამ გოგომ და მეუბნება რომ იცი რა არისო, არაო ბანკმა თქვაო რომ მაგათო სამი მკვიდრო გააკეთესო. მე ვთხარი, გითხარი რომ 18 წელი ხდება არა ვყოფილვარ საქართველოში. არა სამი მკვიდრო გავაკეთებ. არა ვარ არაფერში, რო ვიყო მაგ ანგარიშის თანამფლობელი, ანუ ორივეზე იყოს გაფორმებული, რა პრობლემა არის? კარგი, კიდე შემიძლია რამე ვთქვა. არა ვარ მანდ არა ვფიგურირებ არანაირად. სამე მკვიდრო რაღაცები მომიბლან. არა. კაიო, მაშინო და წავალო და ნოტარიუსით გავაკეთოთო, რომ რა ასაბობ მე ვთხარ. ნოტარიუსით შენ ახლა გენერალური მინდობილობა მოგცე მეთქი თუ რას მეუბნები მე? არა, გენერალური მინდობილობა კი არა, ისო რომ მარ ბანკში ბანკის მინდობილობა მივცე. ანუ ჩემი სახელით რაც უნდა გააკეთოს ბანკის ოპერაციები. არა, მასე არა. მარტო რომ ჩემი დარიცხული თანხა ავიღო. ამ დროს ფიგურირებს რომ ობეუთხარი 2000 ლარი უთხარი მეთქი, დეიდა ჩემს მეთქი. მე რომ დამირეკე მითხარი მეთქი რომ 2900 ლარი გადარიცხე მეთქი დედა ჩემის ანგარიშში და სკრინი ჩამიგდო და სკრინში კიდე 800 ლარი გაქვს მეთქი გადარიცხული და რომელი არის რა ციფრი არის მეთქი მართალი არ ვიცი მე. არაო მე ის მინდაო რომ ნოტარიუსით მივცე მე თანახმავარ რომ იმოქმედოს ხალხო, სადა ცხოვრობს ეს ხალხო, დამიწერეთ გეხვეწები ერთი რა, ეგეთი რამეს რო ითხოვ, არ გიცნობ, წარმოდგენა არ მაქვს ვინახარ. მიგდებ ყველა ინფორმაცია ერთმანეთს არ ემთხვევა, არ ვიცი ვინახარ. მე არ ვიცი დედა ჩემის ანგარიშზე თუ რამე იდო, თუ რამეა, თუ ის უნდა აიღო, თუ არ უნდა, არაფერი არ ვიცი, წარმოდგენა არ მაქვს და მე მეუბნები რომ ნოტარიალურად მინდობილობა მოგცე რომ თანახმავარაც გინდა გააკეთე. აიღე და მოხსენი დედა ჩემის ანგარიშიდან თანხები. მგონი საქართველოს მოქალაქეც აღარა ვარ, არ ვიცი, კარგად არ ვიცი, არ გადამიმოწმებია ეგ ამბავიც, იქამდეც ვეღარ მივახციე საელჩომდე, ხო და ეს მე გავგიჟდი. და ძალიან ნაწყენმა გამითიშა, რომ მე ამაზე არ დავთანხმდი, მე ვთქვი, არაფერზე ხელს არ მოგიწერ, არანაირ მინდობილობას არ მოგცემ და ხალხო, დეიდაშვილი, ბიძაშვილი, მამიდაშვილები ერთმანეთში აღარ აკეთებენ მასეთ რაღაცას, ვინ მისენდობა და რას ენდობა, მე რა ვიცი და უცხო ადამიანი რას ამთხო არ ვიცი. და ეხლა რატო ვარ გაგიჟებული და რატო ვარ ძალიან განერვიულებული? მე მან ხო გავნერვიულდი, რომ ცხვირპირში გამითიშა ტელეფონი და ესე იგი ვარს მეუბნებიო და ესე იგი იქით ძალიან ცუდად მაქვს ცნობინა თავი. ძალიან. აი ისეთი იმათ რომ როგორ გავბედე და ან საერთოდ კი არა მთხოვდა კაცო, მოითხოვდა. ხო და მოკლედ და კონკრეტულად მოკლედ რომ მოვჭრათ ეხლა რამდენს ალაპარაკობ, მინდა იმიტომ მინდა ვლაპარაკობ რომ გიყვებით, იმიტომ რომ აშხფოთებული ვარ და ვისაც ნერვები არ აქვს და არ გაინტერესებს, ნუ მოусმეთ ეხლა არავინ არ დამიწეროს რა შემაინტერესებდაო, თორე გადავიკლიჯავ კიდე ერთხელ თავს. ხო და რატო გავგიჟდი იცი? ეხლა სასაფლაოზე ვარ დილას. ღამეები არ ამძინავს, ეგ ხო სხვა თემაა კიდე, მაგრამ 2-3 საათი მძინავს ღამეში. ნერვები ხო გინდა რა, აი წარმოიდგინეთ რა და რეკავს ტელეფონი ერთხელ. არა უპასუხობ, ორჯერ.
სამჯერ. ზუსტად იშვიათად არის რომ ტელეფონს ხმა მივცე. როცა ხმას მივცე, მაშინ ატყდა ეს. მესენჯერზე მირეკავს. ის არა, მაგისი არა, დეიდა. არა. ხო, რავი არ ვიცი, მაგის ნათესავი მოკლედ ახმოდებით და მირეკავს. არა უპასუხობ. გამოუშვებს 2-3 ზარს, მეც მოსწრებ პასუხს. თიშავს, იმ წუთში რეკავს. თიშავს, რეკავს. აი სასაცილოობა გამხატა რა, ისეთი რომ უცებ გავხსენი და უთხარი დამაცადეთ, რო არ აქვს პასუხობ, სასაფლაოზე ვარ მე. არ რატო უპასუხებ? პირდაპირ დაბებლოკა. მოვტყუდი. ხო უნდა გაიგო რომ არ აქვს პასუხობს, ცოტა დრო გამოუშვი. თავხედი რო ხარ. ცოტა 9 საათი მოიცადე 1 საათი და მერე გადმომირეკე. არა, როგორ გაბედე და არა პასუხობ. მე გაჩვენებ თქვენ როგორც გავბედე. ხო და ძალიან გავნერვიულდი ხალხო, აი ძალიან გავნერვიულდი, აი შენი პრობლემები რო გაქვს, მე მესმის რომ მაგათ თავისი პრობლემა. მე მესმის, მეგოგო მითხრა ნასესხები ფული არისო და ნასესხები ფული კი ბატონო, ძალიანავ წუხარ. გეფიცებით ადამიანურად, აი ყველა საფიცავს ფიცავარ, ძალიანავ წუხარ. მინდა დახმარება რომ თუ ისე რომ რაბე შემიძლია დავეხმარო, მაგრამ მინდობილობები მივცე, ხელი მოუწერო, რაღაცები, არა, ვერა. განა იმიტომ რომ თქვენთვის ცუდი მინდა, მე სულ არ მინდა რომ ის ფული ბანკმა შეიტყაპუნოს, არ მინდა, მინდა რომ დაიბრუნონ, მაგრამ ის რომ პატარა რამე ხა პრობლემა მოხდება და მე უნდა დამიკავშირდნენ, ეგ არ მინდა, ბანკი. არ მინდა, ჩემი სახელი რომ იკაფიგური, არ ვიზამ, არა. იმიტომ რომ არა მაქვს მაგის თავი, არა მაქვს მაგის ნერვები და ვაფშეც რა. ხო და ადამიანებო, თუ ვერაფერს ვერ ახერხებ, თუ ეს გარდაცვალების ცნობა არაფერს არ ანიშნავს. ჯერ ერთი ძალიან კარგად ამნიშნავდა, დაიჭერდით ამ ჩემი გარდაცვალების, დედაჩემის გარდაცვალების ცნობას და ეგრევე მიხვიდოდით და უჩივლებდით ბანკს, რომ ამდენი ხანი და თუ ის წარდგენილი იქა ფიგურირებს, რომ დაიხურა, განვადება დახურულია, იმიტომ რომ ადამიანი გარდაიცვალა, იქ წერია მიზეზი. რატომაც დაიხურა, იმიტომ რომ არ იყო სრულად გადადაპარული და მიუთითეს მიზეზი, რომ გარდაცვალების გამო არის დახურული. რატომ დარჩა ანგარიში დაუხურავი? იჩივლეთ ბატონო, აიყვანეთ ადვოკატი, იჩივლეთ ბანკთან, იმასქენით გაარკვიეთ და ძალიან კარგად გამოგადგებოდათ ცნობა. აღარც ცნობას გამოგიგზავნით და აღარც არაფერს ეგ-ეხლა მდიეთ, იმიტომ რომ დღევანდელმა ზარებმა გამაგიჟა. ტყვიდან გადამდგა. დედაჩემთანა ვარ, ტირი ვარ, ვასუფთავებ, იმასავშვები, ამასავშვები და რეკავს, გათიშავს, იცით როგორ იყო? აი, რამდენჯერ ვერ დავთვლი. გათიშავს კიდე რეკავს. და გამაგიჟა. რო არ აქვს პასუხობს ადამიანი, იფიქრეთ, იქნება რასაკეთებს, იქნება ვერ პასუხობს, იქნება არაცა. არა, როგორ გაუბედე? აი ხა გაჩვენებთ როგორ გაუბედე. არ ვარ კარგი მოქცევას, ყველას არ უხდება ხალხო. ყველასთან არ ვარ კარგი მოქცევა. აი როგორ ამაქვს ნერვები აშლი, მე გადაურეკე ჩემ ძმას. მე გადაურეკე ჩემ, გადაიწყო გინება ჩემ. დაიწყო. აი ჟელონერები მე რო დამინახა აშლი, არა და არ ვაპირებდი საერთოდ თავიდან რო უთხარი, უბრალოდ საქმის კურსში ჩავაყენე, რომ თაზო ასეთი რამე მომხდარა მეთქი და მე აღარ ვაპირებდი, მეთქი მე თვითონ მივხედავ და ხურა ამ საქმეს და არა, არ დაყენდნენ, არ დასენდნენ. ხო და ეგრე, აი ესე ამიშალის ხალხებო ნერვები, არა და ძალიან კარგად გუშინ საღამოთიც მინდოდა, რომ ისა მოვალ მეთქი მართლა. არ გავსულვართ გუშინ საღამოთი სახში ვიყავით, რაღაცა საქმეები მქონდა მოსაგვარებელი, ექიმთან რეცეპტები მქონდა გადასაგზავნი, მოკლედ დასარეკები იყო შესათანხმებელი, ისინი დასაჯავშნი, საქმეები იყო რა და დასაწესრიგებელი. ხო და არ გავედით ვიყავით და მე ვიფიქრე რომ დრო მაქვს მეთქი ხა აფს არ ვაკეთებ და მოდი ვიდეოს ჩავყავას მოვიდუღებ და მივალ ვიდეოს ვერ ვაიძულე ჩემი თავი, აი წარმოიდგინეთ, ვერ ვაიძულე, იმდენად ვიყავი,
აი დაპრესი და ზეწოლა მთელი ქვეყანა რომ ზედ გაწევს აი მაგ მდგომარეობაში ვარ ხო არის ისეთი სიტუაციები ცხოვრებაში აი ყველაფერი რომ ერთად იშლება ჩამოდის ირღვევა და ერთს დაიჭერდა მეორე ირღვევა და იმას დაიჭერდა ის იშლება და აი მაგ მდგომარეობაში ვარ ახლა და წარმოიდგინეთ ახლა კიდე რამდენად მიღირს და მიჭირს ჩემი კიდევ ამბობ აი ეს ამ ცხოვრების დაჭერა და მიყოლა არ ვიცი ხო და ვამარც მეთქი რომ ვიყავი დაბუზღნული დაჟუჟღნული და ვერ წავედით სასაფლაოზე მეთქი გავიდა ჩემი ქმარი წავიდა ესა თავი ძმობილები ხომიდიან ხოლმე კვირაობით კვირადღე ხო იყო და კვირაობით მეორე ქალაქში ხომიდიან ერთი ყლოპაყავის გადასაკრავად ხო და გავიხედოთ და რეკავს კარებს ეს არის დიდიგ სრაბ ვიბიგე რა და მართავი როდის იყო ზარსარეკავს გავახე და მომაწოდა ეს მიმოზები რავი ეთყობა სადმე შეხვდა არ გზას ყველგან იქნებოდა გამოტანილი გასაყიდად ახლა და ისა მომაწოდა მომილოცა გადამკოცდა და გაიქცა წავიდეს ხო და მე კიდე გამიხარ და რა არის არაფერი ხა იტყვით დიდი რა ზოგი იტყვის ზოგი გაუმაწყარი იტყვის ой ეხლა ერთი ტოტი მიმოსა ძალიან მინდოდა ერთი ტოტი მიმოსა მინდოდა ხო და ესა ინოჩენტეს ისე ყოველ რამარც თვითონვე მიაქვს ხოლმე ისა თავის დედასთანაც და დედაჩემთანაც მიმოზები და აღდგომას არა პალმეს რა ბზობას მიაქვს ხოლმე ისა აქ პალმასაც წნავენ რა და ის მიაქვს სასაფლაოზე ხო და ისა მიაქვს ხოლმე ინოჩენტე ყიდულობს ხოლმე თავის დედისთვისაც და დედაჩემისთვისაც ხო და ეხლა ვერ წავიღეთ და მე მომიტანა და მე ძალიანაც მომეწონა და ჩავდე აქ წყალიკიას ხება რა ესეთი ჩაურგერო ცოტა გააფერადოს იმიტომ რომ ის უფერულად იყო ასე ჩემოკარგები ხო და მე გამიხარდა მე სიამოვნა იმიტომ რომ პატარა ჟესტია და მე მაგალითად ძალიან მიხარია ხოლმე ასე ვაფასებ ასეთ რამებს აი სიტყვაზე მე რო დილით არ გავდივარ და ნუ იცის რომ დღეს არ გავდივარ და თვითონ გავა აუცილებლად სანამ წავა ჩაირბენს და ბარიდან ყავას მომიტანს განა რა არის ახლა ხო არ მოუკვდები სახში გავიკეთებ სულ არ დავლევ მაგრამ აუცილებლად ამომიტანს ყავას და ისა ამას წინათ მე სახში ვიყავი 1-2 კვირის წინ და წავიდა აფთიაქში წავალო მე აფთიაქშიო დილით და რატო ვიყავი მე სახში და რატო წავიდა კბილი რომ მткиოდა ხო კბილი ხო როგორ დავავიწყდა კბილი ხომ მткиოდა და ნუ ვერ გავდიოდი და გავიდა წავიდა თვითონ რომ ანტიბიოტიკი უნდა მოეტანაო შაბათი იყო კარგად ვახსოვს და წავიდა და მოვიდა პატარა პარკი უჭირავს ეს წამალი რომ მოვიდა რა გაუღე კარები და შევხედეთ ასე კურტკა აქვს და ხელი ასე აქვს რა შემოვიდა სამზარეულოში და დანაო როგორ ყავა რო არ წამოგიღეო არა უშავნა მეთქი მე ვთხარ რა მოვკვდები გავაკეთებ და დავლევ მეთქი გამოიღო ხელში ქონდა პატარა ჭიკა ხო და ხელში ქონდა დამალული და მომცა რომ აჰა რა დამავიწყდებოდაო რა ყავა უნდა მომეტანაო აი ეგ პატარა რამეები ხალხო იმდენად პრობლემებია ცხოვრებაში ყოველდღიურ ყოფას მარტო ის არ არის პურის ფული გააქვს თუ არა გაქვს შეიძლება ზოგს პურის ფული უჭირდეს ზოგს ფული თავზე ეყაროს და ჯანმრთელობა უჭირდეს ზოგს რა ვიცი მე შვილის კარგად არა 1000 რამე ხო ყველას რაღაცა უჭირს და ნუ ღმერთმა ყველას აშოროს დიდი პრობლემები მაგრამ ყოველდღიურობაში არის და იმდენად არის ეს პრობლემები რომ აი პატარ-პატარა ერთმანეთის გახარება და სიხარულები არა მაგალითად ძალიან უნდა დავაფასოთ ძალიან მადლიერება უნდა გამოვხატოთ იმ ადამიანის მიმართ უნდა ვაგრძნობინოთ რომ ჩვენც ასევე ვართ ყურადღებიანი ჩვენც ასევე გვიყვარს ის ადამიანი როგორ გითხრათ კიდე არ ვიცი მოკლედ რა და ეგრე მე მაგალითად კიდევ ვიმეორებ ჩემთვის აი პატარა რამეები პატარა საჩუქარი და ამდენი საჩუქრები კიდე რომ მომდის და ეხლა დაიცადეთ კიდე მომივა ამანათი დილას მომწერა ნათიამ რომ მგონი ხვალე გამოგიგზავნი როგორც იქნა მოვაბითავიო და რამდენი ხანიაო და
კიდე მექნება საჩუქრები, კიდე მექნება სიხარულები. თქვენ რა გგონიათ რა ფიქრიას სიხარულებმა გაიარა, არაფერმა არ გაიარა. რა დამემართა თქვენ არიცით? ისა ამაზე ეს ლელას ნაჩუქარი ხო მაქვს და აქ ჩამოვკიდე ის სპილო, პატარა სპილუკა. სპლიყვი. ხო და დედა კიდევ კარგი, არ ვიცი რანაირად აი ესე მოვიქნიე რომ საჭირო გასაღები ის მექნა რა, მაგიდაზე მოდადებო, აჰა, კარგი. ხო და ისა რანაირად მოსწყდა, აიმე ვიფიქრე თუ ხარ თუმი მოზძვრა და არა, კარგად არის, შვენივრად გაწყდა ისა, ცეპი დაიცა. ცეპი გაწყდა. ხო და კი შემეძლო რომ ისა მიმება და გადამება, მაგრამ არა, გადავწყვეტე ამას მოვხსნი ახლა. ჯერ ვერ ავხედავ კარგად იმითი პლასკოთი. მოვხსნი და მეყოლებიან დედაშვილი. ნახე? აქ დავდებ მე. ხო და მყვანან ახლა დედა და შვილი. ამას ცეპს მოვაძრობ და აღარ დავკიდე ბრელოკად, აქ მეყოლებიან. ხო და რომ გასძვრა და გადავარ და აი გამაცია რომ არ მინდოდა რომ გატეხილიყო და არ გატყდა, არაფერი არ მოუვიდა. ხო და ასე ჩემოკარგებო, წუხელ საცივის წვენი გავაკეთე, წვენი რა ხაო, ბაჟე მქონდა გაკეთებული, კარგი ბაჟე გამოვიდა, მაგრამ ისა ქათამი ვიყიდე და არ მომიხარში, ეხლა უნდა მოვხარშო. წუხელ კიდე ამ ბაჟის დატოვება აღარ მინდოდა. ავდექი ბატონო და წყალზე ქათმის წვენს მე მაინც არ ვიყენებ ხოლმე არანაირად და წყალზე და იმ ბაჟეთი გავაკეთე საცივი. კარგი, ჩვეულებრივი იმავა, პაპური საცივი. ნუ ბევრი არა, მაგრამ ხო და ეხლა მოვხარშავ ქათამს და ჩავალაგებ იმ საცივის წვენში და მექნება საცივი და მე რა თქმა უნდა იქნება კიდე ვერ გადავწყვეტე მჭადთან მიხარია უფრო თუ ხომთან. ორივეს და გავიფიქრე ორივეს გავაკეთებ, მე ვთქვი, ნანა, ხო იცი რომ ორივეს ვერ მოერევი, ვერ შეცეცხლავ. ეს ინგა რო აქ გვერდზე მყავდა და ახლო მუშაობდა და ცხოვრობდა ხო, კიდე შეიძლებოდა ნებისმიერ დროს ან მე ავირბენდი, ან ის ჩამოირბენდა, აი 100-200 მეტრი იყო. და რაღაცის მიწოდება რომ მინდოდა ხოლმე და ეხლა ქალაქის მეორე ბოლოშია მე იქ ფეხით ვერ წავალ და ის კიდე ვერ გამოდის. ხო და აი ეგრე ვარ ისა. ამოწყვეტილი აქა, ამოგდებული. ასე ჩემოკარგებო, აჰა, ეხლა ეს საათი მგონი 1 საათით წინ წავიდა და რატო წავიდა ვერ მივხვდი. ეხლა წავალ, მოვიოხე ცოტა, მოვიოხე გული ჩხუბითა და დანდგარით თქვენთან. წყნარად შვიდათ და კარგ და სასიამოვნო თემებზე სასაუბროთ მერე მოვალ და ისა, რა ქვია მაგას, ხალხებო, თქვენი აზრები დამიწერეთ კომენტარებში, რაც გინდათ. წავალ ახლა დღეს დიდი სადილი დიდი რამე არა მაქვს გასაკეთებელი პესტო. არ მინდა, იოლას უნდა გადავიაროთ. ინოჩენტე დიეტას არის, მოუკლო, ტკბილები აკრძალა, პასტას ძალიან ცოტას მიირთმევს და ასე. ცდილობს, მგონი 1 კილომდე დაიკლო რა. ხო და ეგრე მე კიდე ახლა არ ვიცი ჭარხალი ვიყიდე რა, ჯანდაბავ ჭამოისიც აღარ ვიცი ახლა, კი ვიცი ხო, ქიშმიში, ისაო, შავი ქლიავი ესა რავი რეები უნდა იმის, ჰემოგლობინის ასაწევად, მაგრამ ტკბილებს ვერაფერს ვერ შევჭამ, იმიტომ რომ ერთ რამეს რო ვარგო, მეორეს დამარწყავს და ასე შემდეგ და რამე ნეიტრალური უნდა ვიპოვო, რომ როგორ შევუწყო ჩემთან შოკოლადს კაი შევჭამ. უშაქრო შოკოლადს და უშაქრო რა, დაბალი ცოტა შაქარი რო აქვს და ჭარხალი ვიყიდე გავაკეთებ ახლა და რაღაცა უწევს, მწვანე ხახვი, აი ხა საიდან მომაგონდა? გონი მწვანე ხახვი უწევს ჰემოგლობინს, მე საიდან მომაგონდა ეს მწვანე ხახვი? აბა ვინ რა იცით დაწერეთ ვისაც არ გეზარებათ, რა ვიცი, ოღონდ ისეთი რომ ტკბილი არ იყოს. ტკბილებს ვერ შევჭამ. ჰემოგლობინი საერთოდ მაქვს დაბალი და ეხლა საერთოდ კიდე. ეხლა ხო საერთოდ. ხო და კიდე კიბოს ერთი მარკერი არ არის კიდე მოსული. სხვა ქალაქში კეთდებაო და ჯერ არ მოსულა პასუხიო და რავი როდის იქნება ჩვენი ეგთანი ბიჭი მოიტანს.
ხოდა ეგრე ხალხებო, თქვენ არ იცით რა მაგარი ყოფილვარ, რა ქვადარკინა ყოფილვარ, მე არ მეგონა, მაგრამ ყოფილვარ. აი ძალიან რა. არა და ხან დავფიქრდები რომ აი ქალს რო ეტყვიან, მეც ბევრისთვის მithქვია, მეც ბევრისთვის დამიწერია კომენტარი და ისა მაგარი ხარ და მაგრა დადექი და მაგარი გოგო ხარ, მაგარი ქალი ხარ. კი, მეც მაგარი ქალი ვარ, მაგრამ მე მგონი რომ აი ისა გულის სიღრმეში არც ერთ ქალს არ უნდა რომ მაგარი იყოს, უნდა რომ სუსტი იყოს. უნდა რომ იქით იყოს საფერებელი ალბათ, რა ვიცი, არ ვიცი. ერჯერ მიფიქრია ბევრ რამეზე ხალხებო, რავი რა. არ ვიცი ხალხო, დედაჩემთან ვიჭორავე. და წაბოვედი. წავედი ხა მე, აბაჰე და აბაჰო ხალხო, მალე გამოჩდები ისევლე. იმედია არ დავიკარგები, ეს დღეები კიდე მოვალ და კიდე მეორე რამე ან ვიქეიფოთ, ან რამე ნორმალურ ვიდეოს ჩავწერ. წავედი, კოცნით ყველას აბაჰე და აბაჰო ხალხო.